გამარჯობა ხალხო. გაუმარჯოს. როგორ ახართ? როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? ცოტა უკან დაწი. ცოტა უკან და დაწიოთ. ცოტა. იგით ვიყავით. რა ქვია? იგით მარე ცენტრში. გაჩვენე წამლესაც. მე ვარ თქვენო. მაინც არ გაჩვენეთ ხოლმე და საყიდოებში ხო შედის. ორი ეს ვიყიდეთ. ყველი. თხელი ყველები როა. ორი შეკრა ეს ვიყიდეთ, აი ეს ძებო. ორი ცალი ის ჩოვლებრივი ძეხვი. ჩოვლებრივი ძეხვი. და ერთი კიტრი. ცნილი. აღაში გადავიხადეთ 31 ლარი, 31 ლარი. უგონდრაში გადავიხადეთ 31 ლარი, არ ვიცი. მომის. ის არა ქვია, ომებრაზული. სამი შეგვიდის. პაჭკა, ფილფიდა. ნულოფენი. ნულოფენი. მოშპა. 16 და 39 ღირს ეს. მოშპა. ცინარი ზინი. ეჩი მსოფს. ო ციტელია. ციტელი. პეტი ფილფიდა. თეთრი ზღვა. ხომ თეთრი. კორვალ ჯი. ერთი. ეს რა გვაქვს? დიკლობერლი. კიდე კორვალ ჯი. მე კბილი რო ამკიდება სხვას ხოლმე. მეორე კორვალ ჯი. სამი შეკრა დოლარენი. შეკრა კი არა, ის არა ხია. ფილფიდა. ვალერიანი. ჯვანი ვალერიანი ტაბლეტები უღუნდ. ლორის დაჰაში. ორი. ორი ცალი. ორი ფილფიდა. ლორის დაჰაში. რა გვაქვს? მეთქი რამე ჩავგიდეს. ეს ჩავგიდები ნახამა. ჰა? აა. ვოლტარენი, ვოლტარენის ტაბლეტები. რა პატარებია? ეე მოჩუჩქუნულია რა. ათიცარი დებს. ცალია. ერთი ფოტაში ეს რა გვაქვს? ციტრამონი დარნიცა. ხო, ციტრამონი. ორი ფილფიდა. ეს რა გვაქვს? წნევის სამალი. ჩემი რა ქვია მას? ადელფანი. ადელფანი. ჩემი ანალგინი დარნიცა. ეს რა გვაქვს? კარდიომაგნილი. კარდიო გრაგნილი 30 ცალკეებს. გულებიანი და 75 მილიგრამიანი. არა მგონია. 50-იანი. ფი მე რა ცოტა? გულებია 30. ხო გულებია. ესე გულები ყოფილი. რა ნახევარი ყრია იმაში? მოიტა აღარ უნდა ყუჩი. ეს სავსე იყო ხოლმე ადრე. ო. რამაში გადავიხადეთ 67 ლარი და 50. აი რა თუნდა ხელა ბოთლი გეხოწები. არ ვიცი. მე რა ვიცი დედა. ხარი 30 ცალი. რის ნაცვლად? საწყისი 83 ლარის და 98-ის ნაცვლად 67 და 47 8 თეთრი გადავიხადეთ. პარკი მოიტა ჩოპარი ქალდე. მოიტა თავისი პარკი. პარკი. ადი გეხოწები სტამბლის ის მოიტანე რა დე. ჩოპარი და მოიტის პედოთა. ისიც ვიყიდეთ ლავაში, რომელიც ცხელი არაა. ო ცხელი. ფინები რატომ არ გააცხელეს? ამ უყრი ახლა რა წრა მე არის. ფოტოშოს ნუროფენი კბილზე ჩვენ. კი ბატონო.
იყოს მაინც მომიცი სამლები ეს ბუთები სამლები ლამლები ბუმლები თუმში რა გდია ესეთ ჩა ეს წელს სამარ თუმში რაღაცა თუმში რაღაცა ეს ხოლები სამარ უკვე ძველია არ გინდა ხო ესეც აღარ გინდა ესეც ძველია მეგონი რა არის ეგა ყელს ტკივილი წამალი ძველი იქნება დიდი ხნის არის ეს რა გვაქვს ესეც ყელს ტკივილი არის ესეც ძველი ეს ვალი ეს რა არის ვალი დომი ეს ჩუნი არა ყვაფში რა ჩუნი არა ა ვალი დომი რა შეჭაიდე ძველი არის ხო არა ძველი არ უნდა გამოვადე ეს იყოს ეს ვალი დომი Валидол. Валидол. 82 და ლ რა წერია ეს? 82 ლ. ეს იყოს მაინც 64. ეგ იყოს ზოგრა. 80 და 70 ლ. ეს 2. 3. შენ დავდე კუჭი მტრივა. უმე ბრაზული სასაჭიროა. კი ბატონო. სახლში. კუჭი ფუტკივა ხოლმე ხანახან ხანდახან ხანახან თქო. ხანახან. ეს ანუ ციტრამონები იყოს. ციტრამონი. ეს წნევის წამალი იყოს. მეორე ციტრამონებთან. იყოს ეგ. იყოს ეგის მათ. 3 ცალი დოლარენი იყოს. ისეთი ცალი წნევის ისა გვაქვს, მარა გულირებელი. ეს ორი წნევის მარეგულირებელი. დადები აქ. ეს არის წნევის მარეგულირებელი. მოკაც ერთი ცალი. იყოს მაგაც ყვანდილას და ორი. ორი ცალი ვალ ისა გულის კორვანჯი. პრანტვარო დაგეწყოს ადამიანს. კი ბატონო. ასე ჩა. გულის ისინი რა ქვია? გული როგე პრანჭება. შე არის. და გვაქვს მაგაში. ამაში ის არის. კადიოგრაგნილი. კადიოგრაგნილები მაგაშია. ესეც ესე მოიგე. მე დაჩავდი კადიოგრაგნილთან. სწორედაავდოთ რამდა 50 ბოთლი. ამ ხელა ბოთლი რა თუნდა იმე 30 ცალს. აი ეს არის ვოლტარენი, ხალხურ სახსრების წამალი. ვოლტარენი სხვათაშორის ისიც არის რა ქვია. ნიმსი. მალამო. მალამოც არის. ამპულებიც არის. აი ესეც ნოშპა. ნოშპა. ეს ვალიდოლი. ვალიდოლი. ორი ცალია და იყოს. წვანე ვალერიანი. ვალერიანი. კრუნჩხარო დაგვემართოს. კი ბატონო. რო დაგვემართოს ისინი რა ქვია, შფოთვები. დავლებთ. უკვე რამდენი გადავიხადე თამაში? 60 რაღაცა რა ვიცი. არის. მან დაგდია. 67 და 50 თეთრი მე მგონი. თუ 40 არვა. სამოცდა 7 და 50 თეთრი გოლი 50 ხო და იქ 58 ზერია და ხო ხო ზია ხო 50 აი დააკდა გიორგი ხო დააკდა ის დაკლებული ფასია იგივე 67 და 58 თეთრი ხო რა 58 თეთრი 59 50 რა ხო 50 თეთრი და 50 თეთრი 40 67 და 50 თეთრი გადავიხადეთ. აუ. და რამდენი დააკლდა მე? მე რა ვიცი. მე. მე რა ვიცი, ხლა იქ ხარ უყურე რამდენი დააკლდა. დაინახარ, გავასე ეს. ეს არის სულწავლები. კონჩხარო დაგვიწოს. რო დაგვემართოს გული პრანჭვა, გრეხვა, წნევა, რა ვიცი, ყველაფერი რო დაგვემართოს, გვაქვს წამლები. ფოთვებიც რო დაგვემართოს, იზა გვაქვს, რა ქვია? წონე ვალერიანი. ვალერიანი. უი, უი, მოიტა კუჭის სამთივილ სამალ დავლიო რა. კუჭის რო იმას აფრას, გაგვეპრანჭოს, იმასაც დავლეთ. მილი მოგვეპრანჭება დავლი. ხო, კმილი იმას გიზას, რა ქვია? აკტივდება დავლებთ. გული პრანჭება. გახსენდა ჯამი. აი, შეგდადი, დადე ჩერდა ნახე რამდენი წამი. დაჭამო.
რა ვიცი არ მინდა. ვარგი თქოს. ჭამა რა ვარგინდა. რა ვიცი რა მინდა მეც არ ვიცი. აი ესე უნდა გახსნა. არა, ეგრე არა. ვა, ჩვენ ბოი. თანაკ გვასწავლია ნახე. მისაო რა ქვია? ეს ოტკრილიტ თუ რაღაცა წერია. ეს წადის გამოიღეთებში. ძეს ოტკრილიტ თუ რაღაცა წერია. ყველი მიტილია ჩალუნ მინდა ყველი. რა ხმა იყო გარეთ რა ბრიგინია. მე რა ვიცი ბრიგინე და ცხა. ამდენია რა არის ამდენი. არ მინდა ამდენი. აი სანამ ამას გავხსნი, რაღა ჯანდაბა თუნდა ამდენი ისინი რა ქვია. ფურცლები და პარკები. სანამ გავხსნი, მომიშლება ნერვები და ჭამის სურვილი გამიქნება და. მუში დამო. ჰა? კენი. კენი რა იღე? დავიხდე და მეღარი ამიშკეკი ხახვი არ იყო ლიბრეშიც. ასე რა ჩანდა ბადა კომ დამეზარებს ახლა. აი ფქო. კაჯი ხახვი ჭამოდი და ბალემ და შენ არ გამოჩდებიო. ასე გამოჩდე რა. მომა ეს ახლა გავაისახნათ ზედა თო ხო ხა ხო ვიზამ. დიდოში ვიზამ. ნულაც ჩავთავილი. ეს კიდე ის წამოვიღე, ეს უნდა გაახმოდედა და დაფქვა და ძველი ზამთარი ცირა კარგია ესა, ლობიუში. ბაზილიკია ეგან რეჰანი. რეჰანი. გოდა ბაზილიკი და რეჰანი არის ეს. ცირა მაგრამ უხდება დედა. ხო, პამიდორს უხდება საოცრად. ხო, პამიდორსაც უხდება, ბებო, დაიჭერი თუ გინარგი და. კი ბატონო. ჰა? კი ბატონო. დაიჭერი, ბებო, ჩავდი. გაჭერთ ესა გინდა რომელი მოგახსნათ. ნუ ჩეჭავს. ესეც ასე. თქვი დამოიღე შვილო, მარტო ესე ქტებში იყო. აღარა გვაქვს მე. მიდი დამოიღე. აღარა გვაქვს მე ქტებში. სადი დედა იქნება მოგახსნა. თან ეს ხოთა სხვა რა არის? ბავშვს რა უ. დიდებავი სახში ვართ. დაი დაიდე. აღარა გვაქვს თქო გითხარი, დაათებშები აღარა გვაქვს მეზობლებთან და გავიდე. რასა? რა კინო? ნუ კინოს ვერ მოუწარე რა დრო იკინოა. აჰა, 4 მარტი, 3 მარტი, 4 მარტი. როდის დაიდე? 4 მარტი არინდა. მე კომნა წავიდეთ დედა. როდის? როცაი მითხარი რომ წავიდეთ რომ დავიბანო. ზე ხოზე გრო ხალ სარც დავრე ცხავ თავიდან ბოლომდე. ზე მით წავიდეთ ხა? ხო, როდის წავიდეთ იმასაკენ რომ დავიბანო მეც. დაიბა. ორი იქით გადადე. აი დადები. რა თვარსა და ხედი დაბანა არ გინდა. რა. დაგკიდე და. არა შეიძლება. ნუ იმე შენი გადაივლე წყალზე და დავიბანე. გადაივლე. წუხში ეს არ გადაივლო შეკალო. რა? სამი წლის წინ ხო დავიბანე რაღაც. აბა შენი ის იყო ეგრე თურმე. ინა. რაქია? ნიკო. ო, ეს როდის არის ეგრე რა არის ბარში წრანე ეგრე. ახლა მე ძახეს. ო, ხო ხობს ახლა. ძინდი წრა არის ეგა. ყინ. გასინჯა, გაგია. რა ვიცი გასინჯე რო არ მოგეწონოს. ვეღარ ავიღე. აჰა. აი, ერთხელ შემომეწონა მე. გახსენი ესა. რატო არ დაწავედე ცოტა?
Ну мы сзвёлся. Ну кому бы сим играем эту инфу. Иди. Иди я. Иди вот здесь хол исаря, я хотел. Ой, сис мне вот беконит кроа. Али, он бекон. Ну, здесь хотел я. Беконит ари коман. Ари кора вице нам джерзе. Ханели. Ой, да не ищи. Мы их тут когда ирет. Ой, гады. Их они висят, дедас. Ну, Бекон сяли, сапируси. Ну, джоли гумара. Ну, лехани, а маса, гаре ули. Ай, ты гамару. Ай, си миссия. Ну тут свинья опять там едет. Ой, мирос, свинья могу хокалу, ман. Ну, смотри, мажур, да, тебе надо гадать, когда я тебе это самое беру. Ормозда, что ты делали, да? Тебе надо гадать, когда самлечи. Само за свиди, ормозда свиди. А, само за свиди. Ормозда свиди, могу отмерить, магнит цел, не Пана купила фонтан, не дала пару. Пана перемоет, а не дедит. Это миллион Если я играли, как мы на парах стали сарам. Если ты чего не смог отчамом. Меня. Меня. Ач меня хотели бы уже дома умереть, а ты умрешь. Ой, мне будет еще одна хотя бы. Ты будешь мой. Ты я будешь мой, да. И там убил. Ну и сюда. Вот охотники, у нас так и у Чагези, скажите, да и все, вот за Атилари. Атилари мача у Атишен, Атимеори, Ори и Машишен, цап. А что на куда идти, бабе, без телефона, да? Вообще, мы тут рули, Ори, вещи, чем-то. Ну что, смотри, ну как мне тебе дали путь? У нас перегрем да мой там, мы только пенсама. Дина, ты сюда ты ходишь не раз ведь? Ты уж там не мой там, мало ли мне будет мой там, если мой там не уже, уже. А мы куча были бить, сахшит чиде бы там, если хватит шорса. Шакирова. Майтси слушай, не могу видеть сраку я. Гулит пранча видишь, потрели. Чем я работаю? Там взяла ты сам. Я бы очень нашел сега. Ра. Ра, хуя, магазма, ты три спичка. А мы тебя улия. Чем это ты курит? Мака я курила. Чида! Кому гау я кауба, да? Не сори, да?
მე მან მითხრა ზურამ რო ის არისო შენი შვილებიო იქით მიდიოდენო მე თქვი თუ წამამია ეკლა მე ხარიაბა შენ თუ დაფიყავი ვიჭრები რა მოკვდი რა ჯანდაბა ხარ გაიხსენი მე წარყა მე ხარ დამჩებოდა შენი ვალი მე მოვეზი გაჩვენე კაი არა მე ისე ცოტა მაგარი კაცი არა მე არა მოა მაგარი კაცი ის სხვათა შორის იქნება მე რა ვა ვა ყოჩა შანგლები მოიწადე ზედა მე გიერა მე და ახლოს ხარდე რა ახლოს ხელით ჩანგლით აი ერთი ძალიან მომიღე მეტი მე არ მომიღე აჰა ანი თუ ხელში იმიღავი არ ამცინე კაცი ხინა დაიჭი რა მომ კინოს უნდა უყურე მე რა კინოს უყურებ რა არის მე თუ უყურე კიდე რა დიდი ამბავი ხა კინო უყურე არა ესეთი სიტუაცია უნდა უყურო. რასა? რომელ კინოს? აი, ახლა ორივეს, ბალანსაც და იმასაც. რომელ იმას? მოსაჩი. აუც მაინტერესებს და დაშმარაკნენი და გადაჭა. ვინ არის? რესურს გუშინ. აი, ის მეცი მაინტერესებს, ახლა გადის ეგა ზუსტად. ზი კანა უკლავ კლავინენ ბავშვი მიარიცი რა იმ კაცის ფიქრი და ისურა და იმას მოხდა ბავშვი აი ძინა საკლავზე იმ კაცას ის კაცი მოგიტყარი ესე არ გამიკეთოდა იმას ახლა რა ქვია და რა გაუკეთა მე გავიკე იმ კაცმა ხოდა და ისო რა ი ბავშვანაირად მოხდა მე სკოლაში უნდა წასულიყო, წაიყვანა. და გამოდიოდა კარებში და მოხდა. აი შეიძლება ძიცი კონდეს აი რაღაცა ერში და რაღაცა იმან დააშავა დიდმა და ხოლმე. ბავშვმა რა დააშავა ხოლმე? ბავშვი კი არ უდა იმ კაცს მისე მოხდა. ხობე მოხდა. მარბილია. ბილია მაშინა არ მოიღო. რატო იყიდეგეთ? მე რა ვიცი, რატო იყიდეთ? ესე შეშო წინაზე კარგი. რატო იყიდეგიო იდა? ბილია რა დაიკითხე, კაი გაყარებიდოთ მან. ნომერ პირველი. მაგარი იყიდე თავიდან. არ მიყვარს ნომერ ბილი კიტრიცნილი. არა, გემრიელი კი არის. არის გემრიელი, მაგრამ ის არის ომეპრაზულები მოვიტანე კიდე გუჭის დამცავი. ნოშპა ნოშპა მოვიტანე. მე ეცი ამ ნიჭამლე მოვიტანე. მოჭი იგოგო რო ეთხოლოდი რა ამბავი აღარ დამთავრდაო. ფოტოშოპს კაი მომსახურება აქვს, ყველა იგოგოებია. ყველა კაცი მან დაწერა შეგვი მან არა არა ის აღარ ამბობს კაცი აუწვენი ექნება ამას კარგი სხვათა შორის და ის მე ჩიქებში ცოტა აი ღვინის ჩიქებში ჩამოისხე და დანი ტერანი და ამას აღარ ვიყიდი ბებოს და უსხე არა ამ კიდს აღარ ვიყიდი აი ამან ბიგა იმედები გაცრულა. კი, ღვინის იმე. იქით არის, იქით. სადით? აი. კიდიცი ხარკო სადღა დასა. იმაში ვიცოდი, მაგრამ ამაში არ ვიცი. ჩამოგრეულში იცოდა ხოლმე, ხა? ო. აა, ბავია გიორგი, უმიდაიწყო. კი. ძესა ძესა და რა ჩაბლე.
ეს გაჩხაპრილი მაქ წინა პარტიიდან. არა, ხოლმე წინა. დასაკლავად მიდიოდი, მაგრამ ძიშო საკლავი. ხო, ვაი, ნუნა. აჟელა ნუნა და ის. აჟელა რა იცი? იქანაცან გამოვიდა მე მომი. დაიწა სიტყვა მოუჩიშოთ. კაი, ეგაცი დაიწა. მშობა. მოიყვანეს ალბათ. ყველა უნდა დაიწოს მშობა. იმა დაურიკა წეფანანი და არა რაცო. ეს იმალი არის იმანდა. ყუყზე რომ მივამელი. იმა მაშინიც ის წყალს რომ დაატკავს. ო, არის ისე. იმანდა დაურიკა თაკო. აი, აი კარეთ რომ გავიდა დედი, უყიდე ხარაფა. ეს ბუში? ავიცი. ნუნა იყო? ნუნა იყო დღეს, ამ შეს გეგეძინა ბებო. რა ძღა იყო კი მარა? ჯურში იყავი. და ხარხო, რა იცის? დაწვება, დაეძინება, ამოუშვებს ხრუნვას, მესმის ხრუნვა და შენა გავს დედა, შენა. რო დაიძახებ? არა, არა მძინავს. და ხრინავს. კიდე ამ ხელის მაღლა აწევა რა იცი? მე, ასია, ხა გენერალი და მიყვდებულია, გასხედა ასია. ერთ ტკივა. ჰაი ჰიტლერ. ხო, იგი რომ ხათებში გამოიღეთ, ხო შეიძლება დამცხოს რაღაცა. გამოიღე. კი კაც გამოიყოლე. კაია. მიყვდი აღება. ა დონკი თუ არ იმას ვიზავ ხო იცი არ ძინავთ იმათ ეიტერებს გომი ჩემი ხალხი კი არაფერს იტყვის მაგრამ ჰეიტერები იმას ისაბე ყველა ორი მოიტანო სამ მე კო გადა არი რაც ყველაფერი ო სამ ცალი მოიტანო დოლარი ეს ორი ცალი ის რო გინდოდა ისაყვარი იგი ეგი ხო ვაიმე რა გებრიელია. ასიანი მომიჩი ეს გო. როგორ ჟავეა? ნაუ ასიანი უფრო კარგია, უფრო უფრო კარგად გაყავო ჩესო და უფრო ის არის უკარგია. ასიანი წაიგებინა. წავიდა ჩვენი მე დედა რა გაქნა ისინი მოვაკიდე. გონია ხატი ასე არ იყოს უკვე შვილი მე ცემა იმისი. რისი? ოი ხატი ადილას რა ის წახსიცი. უკვე აკროლებული სული მეცემა უყელის და ის. ის იქ. სხვას ვიყიდი ხოლმე, აი მას აღარ ვიყიდი მეორედ. ნომერ პირველს აღარ ვიყიდი. წონა ბებო. მე არ მომიწონა და ხმა აღარ მოვიღე რა ვიცი. ეს წარში უკან მეტია. არა, უკვე გემრიელია, განაუგებია. გემრიელი არის, მაგრამ ხრაშუნა არაა. ხარაშულოს კიდრია. მაგრამ ეხლა იქ რა გავიგო იმ ბანკაში? ხარაშულოს თუ არა? იქ ხوار გავხს. ნიცე იქ უნდა დაიწყო ჭა. გახსენი და როგორ მოხდა ეს ეს წამოვიდეთ? მე და შეგიცდა კიდე. მე რა ვიცი, ფეხი ამიცდა და მივედი. აქ ხარშოთი იდი და ხან იმას აპარავობდი. აქტები ახლა ლუბნის გავარჩევ. მოუხარშოთ ერთ მოხარშ. კინძიანი. აი. ეს პეტროს კინძი. ნიახურიო. ნიახურად, ნიახურიანე პას. ნიახურდა უმბალო იყო. უმბალოც იყო ბაჭკაში. აი ეს სამას ისეთი. აუ უმბალო როა ტყემაც არ მიყვარს. არც უკეთეთ ბუთლოც. ну балвас мне не хватит. Давай снайди гемозе мне хватит. ეს ლობიოს უხდება. პარკი ლობიოს უხდება ეგ. პარკსაც უხდება და იმასაც უჩი. მე იმაზე არ მიყვარს. ესე თუთან მოყვარს. აი დავიღალე, ყველა თავის სხვანაირი გემო გვაქვს, აღარ შემიძლია მსახში რა ნერვი აღარ ამ. აი სხვანაირი გემო. შენ სხვანაირი ხარ, სხვანაირი და სხვანაირი. სხვანაირი გემო გვაქვს. რა სხვა ისა გვაქვს? გემოვნება. გემოვნებაზე არ დაუბენ ხო იცი? რა მაგრა გავხარ ბებია, შენ გენაცვალოს ბებონ.
ა კი მანე გიგლახსი. აი გინდა სალოს ნებო ბულუკაშია. მამაგარი არა ფერი თქვა გარა. მამაგარი ოჯახი ხარ თუ და წყალი გვემ და ჭიგა. აჰა ახაზეო. ჭიქაში არ უნდა დაგისხა? ხო, აი ეგრე მომის. ხო. მასალი ხარ. უკაცრავად. რა მითა ჭიქა? მჟავე მწარე მიყვარს. მჟავე ადამიანი, მჟავეულის ადამიანი ვარ მე. მე მგავს მე ხალხო მე ჭამაში სულ მე მგავს ებიკო. იმ რა არის თბილი გოგწყალი ნელ. მარჩი თუ დედამაციო შეღარ არა. არა არა ნა მეტან თბილი გოგა. ცუდი გემო მე თბილი რო. ბეგო ახლა არა ბეგო ყელი. ის მინდო და რა ქვია. ნაყინის ამოღება მეთქი დამრჩება არა მე. მე ეგეც. რა აღარ დაგჭა რა დაგჭა წავიდა. 51 ლარი გადავიხადე. საგეღო მე შეკა. აი ამ ყველაფერში რაც მოვიტანეთ. 51 ლარი გადავიხადე. ვარ მე ძაშენ პენსიაზე უნდა წავიდეთ კი. ხო და წამოიღე. გიო. მოიცა შენ რა გინდა? არა, არა, წამოიდეს ბებო. წახვალ. აბა რაფშია. მუ, წავა. დაიცა რა ვერ გამოგაჩალებს ეს რავის ვერ ეტყვის და შენ ეტყვი. რა უნდა უთხრას კანო იქ იყო რა იყო ამა. რა უნდა უთხრას ქვეშ წელი ხო არ არის. წელი ნინა წელი მიგადებს წელი. გოგო ამხენა რა მესაგეჯებს ამ ტელეფონებში. შტეია მიკადებია დედა. ვაი მე ბიჭუნები როგორი დახიან რა ოი იუთუბერო. ხან ბლოგერო ხან იუთუბერო. ნინა. აი ცდილ თმიან ბიჭუნა. თმიანი ბავშვი დადის. ზემოდან. პოსტა გოგიას შვილიშვილია თუ ვისია რა ვიცი. ვისი? აი სკალი რა და ზგიო. კაი კალი როა შენაც მოკლეკა. ნინალი ზიგეს როა. კაი კალი როა მოხუცი ხო იცი? აი მე შვილიშვილია ის წითელთმიანი ბიჭუნა. გოგოსია? გოგოსია. ლამაზი თმები. რამდენი შვილია? აი ნიას ის არის მამიდაშვილის ისა თუ ბიძაშვილის ის. მამიდაშვილის. მე ზემოდან მოდის ბავშვი, ზემო ცხოვრობს. ბებიასთან დადის. სუზენით. სკოლაში. სკოლაში დადის ძაღაც, ალბათ ჟევიდან იმით მოდიან ხოლმე აკვია სამაგათი ორი ბავშვი. ო. ზოგ დადის სკოლაში ორი ბავშვი. ეტყობა აკითხავს გიორგი. აქედან ამიდის. იბიჭუნა ეს თითებთმიანი. აქედან ადის და მე იგი თუ ხობს და ვიღაცასთან მოდის ეტყობა. ძმაკაცი ყოველ პატარა მიტუნეები არიან ორივე. საყვარლები არიან, გაცდებიან და თითებთმიანი დაატარებს მგონი. ხო. გაცდება გიორგის კახალი, ახლოს ვერეუნებია. ახლოს ვერ იძახიან, ხო? გაცდებიან, გაცდებიან, კარგად დაუყვნებენ იუთუბერო. გიორგი რა ზოცილა. საყვალები არის. იუთუბერი ახალს რა გონია, ის კი არა, მეფე. არ ვიცი, რა ვიცი. ეს სამცელი ვეძელია. ორი. ორი, ეს საფერშონელი? ო. ეს ძა. ძაღნია ერთ გამოდის მე გულ. არა, ვერ აღარ მოდის. აქ არ არის, იქ არის, ამასულა უნდა ზემოთ და იმ წკუნტუნებს. ო. ზემოთ ცირეტო იყო დღესა, დღეს გარეთ იყო ვაკა. ის მესოს ძმაკაც დაშჩინეგი ფიშკარი, პატარა ფიშკარია და გამოვიდა. ფალმაროზე მაროში ჭამს დივარ გაგაცდები ახლა არა ები არა სამი სამი მეტი არა მე ახლა ბუზი იყო აი ზეგანა პიდაპი ჩაიქროლა კორივით ჩვენი სულა. ჩა მიკრო. ერთი თვია სუნკასველი რაჭიდან და ვერ მოხდია. ჩვენამდე ვერ მოვიდა. მე გოდი ხაზა წა. ხო და ვინც გამოგო
ის იძახოდა. ეს არის რა ქვია, ხაჭო დაიჩადო ყველი. გონი აყრალების სული მეც. ეცემაო, ინტერ გამოგიგზავნა თქვი ხატი, შენმა ძმიშვილი. ხო, და ვინც გამოგიგზავნა მეთქი, ახლა მეთქე ვიცი, ვინც გამოგიგზავნა მე არ ვიცი. აი მე დედა ღმერთო. ხრა ისე ახლა ხატია, ვინც გამოგიგზავნა ასე. ნა. ახლა მომწერა წამოვიდი. სიმინდი ხელი თავიტანე. რა სიმინდი ხარ? ხო დროებით. როგორ საუტანია და გასუნელი შე, იმსიძიმ ქირათია წე. მე შოკი. მე შოკი ვერ ავწიე დედა და ისალი, მე დროებით ავიტანე. მე შოკი დიახანე კიდე და მომგილაზე გოდო ყორაიტანა. გოდო მე რა ვნახე დღესნა. მანქანა იყო. დიდი მანქანა ძალიან წובה სამეწასული არის. სოკოპზე ალბათ არის ახლა. ანუ სოკოპზე ზაზადაც. სული და იმით ერთადის ეგა. დიდი მანქანა. არა. რომ ეს სული დიდი. ორი ყავდიდი. ეს ნავეტანი დიდია, იმაზე დიდია იმან. კი, ეს ამ ძირს დიდზე არის, ხო? ეს არა ეს ტრეილერი იმისი? ვინ არის? ორი მანქანა ყავს, ტრეილერი არა ყავს. ტრეილერი არა იმ არა არის. არა, ორი ყავს დედა. ერთი შიგნი ეყენა თეთრ უძოვიანი. აა ისა ის დიდია უფრო. ტრეილერი არა იმ არა არის. ო ტრეილერი ყავსო. ნელა რა კენი, ის კემი დედა იყო. მე ხარ ამიტყდა ხოლება. ეს დედა მაგ გრიპის მე, ვირუსის მე. ვანდელი ის მეშინია ზამთრის ნუ. აი, ის ის გამო არ მოხსნა ზამთარი. მე გიორგი კერავინც გინდა იყოს რა. გიორგი ხმა უარდება მე შინია ხოლმე და. აი მე კეტრიანის იმაში ჩავასხი რა ცუდი გებოქობდა. აი დედა ჭიქოს აგი რა იყო. დოლია. ამიტყდა ხალხო ხოლება ვეღარ გავჩედები ახლა. რა მოტეხა იქნა ყოილი ხა? კარგი. ამ სიმაღლე. გიორგი მოტე ხილია და შავიტანა. ო, სული ხარა ყიჭნა. აი, კარგი და. შეხოლმი არა ქონა წანი, მე გადაუყვა. გიმოჩვენებით აი ქნ გავაკეთე. ხვალე. აი. ხვალე რომ მოჩავიდე და გადავიყვანო, თორე აიქანა ფეხები და დაისვენ და პესა იქაობა ფეხები ჩაუარდება. არა, აქეთ კერცან დაწება მაგას ჯიში აყვათი წესდება და იქ წესდება, მაგრამ პატარა ხოლმე ჩაუყანო ჯობია. გაფართოებაში იქნება. უკვე სწორად წასწია. მე მედია ეგეც არ გადმოფრინდება ხოლმე იქით. რა მეზ რა იყო ის? რა ვიცი, ის ღორი კი არა, რა ვიცი რა იყო. რა იყო, ხა? თორე თხებიც აღარ ხტებიანა. მე კი გაიჭდება და გაჩერდება ხო, და აი დიდიც კი ხტონია, ხტომო, ხტომობდა და. დიდი პისი ფიზიკურად იმხელავერ გადმოხტებოდა, მოიტეხდა კისერს და კინჩხს, მაგრამ იქ დაამტვრია რა სამაგიეროდ. ხტებოდა გიორგი. ზემოთ პატარა ხტებოდა გარეთ. იმ ხელან გაიზარდა რა რაიად გამოხტებოდა და გასკდებოდა ფახივი და აი ამოდიოდა გიორგი მინდა სულ ამოდიოდა ამოდიოდა რანაირად ამოდიოდა რა ძირ დაბლახტებოდა გარე დაბლა არა მაგრამ ამოდიოდა ის გასინჯაგინდო და შენა ამა პელის აბა რა გაჩო ხო აბა რომელი დედი ის ძია ახლა ხო 18 ლანი უშავა 18 სანებო ხوار სანებოს ყველზე იძახი აი რეკლამაშიც არის ხო სანებოა ხო და რა მომი 18 ლარი 18 კეთილი რა ვიცი ალცი გული 18 18 რომელი ყუთში როა ხო პატარა ყუთი აბა ყუთი ბაშ ეს გვალია იქ რო ნახეთ რა ქვია ყველი არის ჩაულებრივი გიო იქ რო ნახეთ ჩვენა კარტუში ხო კარტუში მომიყავით იმას იძახის გიო? ჰა? არა.
აი რეკლამაში რო არის კაცები რო გამოდიან აა ხო ხო ეგა ის არის ჩვენ რო ნახეთ დანიური ყველია აა ეს ძიმრიელი ყველია სოთაშორს აბატინდა ყველი სრულუ მომიკლა აა მე შევინე ხავ ახლა და ჟავე შებოლილი რა ვიცი ყველა ვეჭავე აი მე თუ წავედ ახლა მე კარტუშ ხო ინჩინას მაინც სად მიდი ხა შევჭავდით იმიტომ რომ იმის დასაყენებელი ხო გვინდა დე დიო ის უნდა ვიყიდე მე ძაძამწყეს ა ონკანი ეკალტოგია თუ ისა დედეს ძვირია ონკანი 400 ლარი ეს ესა და ჯეჯერ დაラგოხა მის ისა და მე ღორი იქნება გავყიდოთ და მე ვიდრე აბანოსთვის გვინდა აბანოსთვის გვინდა ეს ის კიდე ქეიქნება მაგ ხო და ბაკი გვინდა აბანოს ზიგაბანოს იცი რა არის ხალხო ვიცახი რომ გამოვიწერ თქო მარა გამოვიწერო ჩინურ იმას ვერ ვენდობი მე მაგალითად მე რა ვიცი რომ მოუშვა და დენი გადმოვიდე და გამაჟულილოს და სავარცხნი გამხადო ასე თუების გაჩეჩვა გინდა მარტო სახში რო ასე რო გავხდით თქვენ კიდე თუების გაჩეჩვა კიდე თუების გაჩეჩვა მინდა ისე და გაჩეჩილი მაქვს დავივარ ცხრეთმევით კარმა ისე გამიხარდა. რა ის მინე შენ მე შეას გეტყვი ახლა. მივიდეთ მანანასთან. და აი ას იაიჩე, ხეიჩე, ხეიჩე და ისე ის გეკნება. ცოტა სიგძე უნდა შემოკლებიო გიორგი და აუ შენ თმები მაგლა. სიგძე უნდა მოჭრა. არა? არც სიგძე უნდა და არც ის არაფერი სიგანი. არა, მე კიდე გუკოყას გეკნება თქო. თუ არა ახლაც. მეღი არ მომწონს. ხუბეული მოიწმდე შუბზე უფლი. მოდი. უკრაული უფლიანი ხარ. იყო საწავა მე. აკეთესავით არა ქია. აბდუშაჰილიდან გაგია. აბდუშაჰილი იმედო პრიალედი იქ. თუთილარ შენ მომგწეს იმისთვის. კიეს, კიეს. მოდი მოგეცი კიდე. და 3 ლარი. და ორდა ხუთ თეთრიანი და ორდა დარნო თეთრიანი. აკრა გიგო თეთრიანი არ მიდევს. ტელეფონი ამან. ეცავიდა. აი გამის ქუშა მაგის ქუშა. აი კარგა გიატერო. მოვა კაცო გონ კარგა იყო და მოვა. აი მე კარგად იყოს დედასთან. აი შენი. თუ მე ვარ ნენენ. ეს ნასმის. დაჩუკებ. მე ეციგიას. მოიძენე ხუთლარიანი. ეს არ ძიდა 20-დან. აი ჩაყალე და იყოს. ორმოცდაათი არის ეს. არაფერი იმის გააბრახულებდა ის ბოთლებს. ამის მეტი რაღა იქნება ბოთლებს ბრახუნდა ბრახულ. ქარი. ქარი. აი მე ხალხი ახლა ისე ხო არ მინდოდა სიცხე, მაგრამ ნეტა სიცხე დატრიალდეს ახლა ის. ისე მე ჯანგი ბამეზაბდა. მე თოვლი მინდა. გრძელდა ვიყიდე ზეიარანი. თოვლი მინდა მე. მე აი მე ფიქრობდი ხო წავიდე ციციანი ეს უნდა უძახო და აი მე სავაზუმი პრობლემები მოვიდა ის დაწერილი გვაქვს ნიკომ რო დაწერა და ვერჩერტიო თუ ბრეჩერტიო ტრიზი ტრიო თუ დაწერილი ვერჩერტიო რაღაცის ვერჩერტიო თუ ვრე ტრი რა დაწერია რაღაც ტრიცი ტრი არა აი კიდე რაღაცა ხო არის და რაღაცა კი წერია და პრეციტრია თუ არის ამის ჩემპი.
მოდი ახლა დედა დაუმშვიდობა თუ არა? ხო. გადავაი. ტელეფონით შესაძლებელი მაქვს ეს. და ტერი ავტვირთავ. ორი დღე ჩართო თუ პამინე, მაგრამ კინოები გვაგადასაღები. გადასაღები კინოები გვაქვს. საყურებელი. გადასაღები ტელე კინოები რაო? საყურებელი. ახლა კინოს გადაღება დაიწყო, ხო? აჰა. დედა არც ხანი ხელი გული მეფხარ. ახსენე ოპერატორს. ანთოში ვიღე ფულს ხელფას. მეორე გადასვლა დაიწყო უკვე. გადასვლა უკვე. მეორე პარტიის. დიახ, კაი ამინდი რა იქნება, წავიდეთ ერთი, მოვიდეთ დილით და წავიდეთ იქა. ორჯერ სანამ წავალ ზევით, მაგრამ უცებ უნდა. გიორგი, ქოიტკი არ ჩავდეთ. აი ეს უნდა გავყოთ, გზა რო არის, მე უნდა იმას გაჩვენებ, საჩახტა მამაშენ. უჰ, სულ გიხარია. აბა დაიწყო პოზიცია და დავიღე და ახსენე. ხო, ამ ჯასიკნა. არ შეიძლება სიგნალი არ არის. უილი, ვეღარ არის სიგნალი. ნუ, დაიგ, ვეღარ არის. ეს სიგნალი არის, ძალიან რა ვიცი. ძიჩა რა გიგი. ხან ხო, უნდა კარგად იმას გეუბნებოდეთ, კარგად იყავით, მაგრამ თიყავით. აბა, ჰეი, აბა, ხო. მომავლოდე უნდა დაგემშვიდობებით. წავედი. თავჭდები.